ლადო, როგორ ფიქრობთ თქვენ ეს ტენდენცია თუ გადახრა, როგორც ბატონი ლევანი ამბობს? იცით, ყველაზე მთავარი არის ალბათ კიდევ ერთხელ გავიაზრო ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელსაც სინანული ქვია ეკლესიაში, ხო? ეხა ჩვენ მოვისმინეთ ღვთლის სინანული და სინანული ძალიან კარგი სიტყვა არის ბერძნულად მეტანოია ესე ქვია ამ სიტყვას და გულისხმობს ესე იგი იმას, რომ მე გავიაზრე რაღაც, შევიცვალე აზრი, მიხვდი რომ ის ძველი რაც მე ჩავიდინე არის დანაშაული და ამას აღარ გავიმეორე. ეხლა მე მინდა უბრალოდ დავსვა ესეთი შეკითხვა, რომ мама тадеос რო კითხოთ ახლა თქვენ რა მოინანიეთ და ეკლესიის სწავლება, ჯანსაღის სწავლება როგორი არის იმავე საკითხებზე, დარწმუნებული ვგრძანდებოდეთ რომ თქვენ მოისმენთ იგივე პასუხებს, რა პასუხებსაც ჩვენ ვისმენთ ამ ხნის განმავლობაში. იმიტომ რომ ფათაშარის მას გასაგებია, გასაგებია ქადაგება ქონია, ხო, ქსენოფობიით. ხო, გაზრებული არ აქვს მას. და მიზოგინით, ჰომოფობიით სავსე. რა თქმა უნდა, არ აქვს მას გაზრებული. რატომ არ აქვს, იცით, გაზრებული? იმიტომ რომ არ არსებობს ეკლესიაში ჩამოყალიბებული პოზიცია და სწავლებები ასეთ მნიშვნელოვან საკითხებზე. ჩვენ ძალიან ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ არსებობს შეუიარაღებელი თვალითაც დასანახი პრობლემები და ქართული საზოგადოება დღეს წააწყდა ამ პრობლემებს, მაგრამ შეუიარაღებელი ნიშნავს იმას, რომ რაღაც ჭირდება, რაღაცას ჭირდება აი პროფესიული თვალით დანახვა და გააზრება. აი ჩვენ სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, როცა ვამბობთ, რომ ეკლესიას არ აქვს არც სოციალური დოქტრინა, დებულებაც კი, რომელიც თითქოს და უნდა წარმოადგენდეს რაღაც მნიშვნელოვან დოქტრინას. ბატონო ლადო, ეს აი რაღაც ამ ქაოსის თუ ქაოსის ბრალია და რაღაც დოქტრინის არ არსებობს, როგორც თქვენ ამბობთ, თუ შეიძლება ითქვას, რომ პირიქით წახალისებულიც არის ხოლმე რიგ შემთხვევებში, იმიტომ რომ ზოგი ითქვის, რომ ეს აი შემთხვევითი შესაძლო არის რაღაც კონკრეტული მღვდლებისგან მსგავსი ქადაგებები, მაგრამ მთლიანობაში ეს არის უფრო ფართო რუსული პროპაგანდის, რუსული რბილი ძალის ნაწილი, ხო? იმიტომ რომ ხშირად ამას მივყავართ ანტიდასავლურ, ანტიდასავლურობამდე, იგივე თუნდაც ანტივაქსერობა და მსგავსი კონსპირაციები, რაც ხშირად გვესმის, შეიძლება, ხომ? აი ამ ქუდის ქვეშ მოვიაზროთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს არის რაღაც უმართავობის ბრალი, რომ საერთო ვერ იმართება ეს ერთი რაღაც ერთი ხაზის ქვეშ, თუ ეს არის მიზანმიმართული? იცით, აი ჩვენ ვინც იცნობს ეკლესიის უახლეს ისტორიას, ხო, დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ დამეთანხმება, რომ ეკლესია იკვებებოდა სწორედ ამ რუსული ეგრეთ წოდებული თეოლოგიით, ხო? ეს იყო აი შოკის მომგვრელი რაღაც кошмарული სიზმრები გადათარგმნილი ვითომც და რაღაც პოპულარულ ენაზე, რომელიც აღდებოდა თეოლოგიად. რა თქმა უნდა, ამან დაღი დაასვა მნიშვნელოვნად აზროვნების პროცესს და დღეს ჩვენ უკვე გვესმის ქადაგებები ამბიონებიდან და საკმაოდ რთულად არის საქმე, ვიდრე ამის გამოთქმა შეიძლება ამ ერთი კონკრეტული შემთხვევით თუ იმ შემთხვევებით თუნდაც, რომელიც თქვენ გააშუქეთ. საქმე რთულად იმიტომ არის, რომ აი თქვენ წარმოიდგინეთ, ესე იგი ეპისკოპატი 50 რამდენი 7 თუ 6 ეპისკოპოსი არის საქართველოს ეკლესიაში და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ადამიანი 30 წელი უფრო მეტი ეპისკოპოსია, ერთი სტატია არ აქვს დაწერილი, ერთი წიგნი არ აქვს დაწერილი. და მაშინ როცა ლოგოსი, ღმერთი არის ლოგოსი, ღმერთი არის სული. ჩვენ მასთან და მორწმუნე ადამიანები და რელიგია ღმერთთან ურთიერთობას ლოგოსთან ურთიერთობის პრინციპით ადგენს. მაგრამ ძალიან კარგად იცით, სხვარი რაღის დაუშვათ, სამშენებლო მასალები რაღის, კარგი მანქანები რაღის, ესენი ძალიან კარგად იციან. კაცი ეპისკოპოსია 50 შვიდი კაციდან ერთი კაცი, აი არ ვიცი, მე შეიძლება ერთი ვიღაც არის რაღაცა წერდეს, მაგრამ 98% სინოდის არის აბსოლუტურად, ესე იგი იგნორს უკეთებს ასეთ მნიშვნელოვან ამბავს, რომ არაფერზე არ აზროვნებს, არ ფიქრობს, არ ერთვება ამ პროცესში და ეს არის მთელი პრობლემების სათავე, რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს ეკლესიაში.